თელავში საახალწლო განათებების მოსაწყობად და ღონისძიებების შესატარებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 34.000 ლარამდე თანხა გამოიღო. როგორც თელავის მერის პირველმა მოადგილემ გიორგი თუშიშვილმა განაცხადა, თანხა ძირითადად ქალაქის განათებასა და საახალწლო ღონისძიებებზე დაიხარჯება. მოგესალმებით, მიმდინარე წელს საახალწლო ღონისძიებებისთვის თელავის მუნიციპალიტეტში განსაზღვრულია, რომ დაიხარჯოს 34.000 ლარამდე. ძირითადად თანხა მოხმარდება საახალწლო ღონისძიებების მიმდინარეობას, ქალაქის განათებას, საახალწლო აქსესუარებით, ასე ვთქვათ. თუშიშვილის განცხადებით, გასულ წელთან შედარებით საახალწლოდ გამოყოფილი თანხის რაოდენობა საგრძნობლად შემცირებულია, რადგან წინა წელს იქნა შეძენილი ის ინვენტარი, რომლითაც ქალაქის საახალწლოდ ირთვება. ჩვეულებრივ სტანდარტულად გამართება საახალწლო კონცერტი, რომელიც დაიწყება სავარაუდოდ საღამოს 9 საათისთვის და გაგრძელდება ახალი წლის დადგომამდე. ახალი წლის დადგომას მუნიციპალიტეტი შეხვდება როგორც წესი ფეირვერკით და ჯერა რომ 2018 წელი უფრო მეტ წარმატებას წინსვლას და კეთილდღეობას მოუტანს როგორც თელავის მუნიციპალიტეტს ასევე სრულიად საქართველოს. მიუხედავად წინა საახალწლო სამზადისისა, ქალაქში გამოკითხული ახალგაზრდების დიდი ნაწილისთვის განწყობა არც თუ ისე პოზიტიურია. მათი თქმით, ყოველ წელს ქალაქში ერთფეროვნებაა და არაფერი იცვლება. არ ვიცი, მაგრამ არანაირი საახალწლო განწყობა არ არის თელავში. რას უსურვებდით, რომ შეცვლილიყო მაგალითად? ძალიან ბევრი რაღაცა, მაგალითად, რა ვიცი, ელემენტარული ნაძვისხი, იმიტომ რომ უბრალოდ კონუსია, რა ვიცი, უბედურება რაღაც. ნელ-ნელა იგრძნობა რაც ტროკადის და რაც უფრო მეტი ესეთი საახალწლო ნათურები იქნება ქალაქში და მაღაზიებმაც საკუთარი ესე რთვათ წლი უნდა გაიღონ ცოტა ფინანსები, რომ მორთონ და ღამე უფრო ლამაზი იყოს, იმიტომ რომ ეს მთლიანად გარემო ქმნის საახალწლო განწყობას და იმედი მაქვს რომ უფრო მოემატება თავში ესეთი ნათურები. ოკეი, შედარებით ერთფეროვნება და ახალი ნაძვისხეთი იქნება და უკეთესი განწყობა იქნება და საახალწლო. თელავში საახალწლო ნაძვისხე მოედანზე ვაჟა-ფშაველას სახელობის დრამატული თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე დგას და სპეციალური განათებაც მოედანზეა დამონტაჟებული.